სერიალის სპონსორია ვალუბრონკო, ხველის დროს ეფექტური მცენარეული საშუალება. ვალუბრონკო საუკეთესოა ხველის დასამარცხებლად. რომელი წლის იუმორინა გიყვართ ყველაზე მეტად? 2078. იბოვში რო გახდა ოლიმპიური ჩემპიონი, ხო იცი, ლაშა ტალახაძე, ჭიდავში რო გახდა, ჭიდავში. კაცი, ერთ დღეზე მეტი თუ არის ბედნიერი, ესე იგი რაღაცას უბალავე. ეს აღარ მინდა მე. მოკლედ მე გავშლი. არ მინდა, მე უთხარი. იმას რო კოცნის, იმ გოგოს იქ ლეონარდო და წყალში რო კანკალობს, ხალადეცივი ჩამოვიჭიო და შექსპირმა თქვა სხვათა შორის, სიკვდილის შემდეგ ლანძღვა გინდა გერჩიოს, სიცოცხლეში ვანელების გადაკიდება. თათასთან და ბაბისთან დადექი შუაში ერთად. ხედვა აქ რაღაცა და ნადუღში რო კოღო ჩავარდება, იმას არ გააქვს. ღამის შოუ გიორგი გაბუნიასთან ერთად. დღეს სიცრუის დეტექტორში უნდა გამოვცადოთ ჩვენი კოლეგა ნუცა ქავთარაძე. ვეცდები რომ ვიყო გულწრფელი, მაგრამ არა იმიტომ რომ მოვიგო 100,000. გოგი ქავთარაძის შვილიშვილობა დაგიბალავთ. ამის კომპლექსი მართლა სულ მქონდა. გრძნობდი სულ რომ ძალიან ვიამაყებოდი. მეუღლის მიმართ გრძნობებში ეჭვი შეგვარვიათ. ყველაზე დიდი რაღაც რაც შევქმნი ამ ცხოვრებაში არის სიყვარული და ეს ოჯახი, რომელიც ჩვენ ერთად შევქმნით. კანონდარღვევის გამო საგამოძიებო სტრუქტურაში გამოკითხვაზე დაუბარები ხართ? კოშმარში ვარ, უკვე ვხედავ რომ აი ხელბორკილები დამადეს და მივდივარ. დღეს 22 საათსა და 30 წუთზე სიცრუის დეტექტორი იმედზე. იაკობს მონარქის ყავის გრანულები შექმნილი ნატურალური ყავის მარცვლებისგან, გაჯერებული ნაღებისა და შაქრის დაბალანსებული გემოთი, იგრძენი ყავის მარცვლების არომაგია იაკობსის თითოეულ ფინჯანთან ერთად. 5 თებერვლის ჩათვლით ისარგებლე განსაკუთრებული აქციით სუფთა სახლში. პრონტო იატაკის საწმენდი 9 ლარი და 50 თეთრი. ვანიში ლაქის ამომყვანი სითხე 7 ლარი და 50 თეთრი. ფროში საბოშო სარეცხი სითხე 22 ლარი და 90 თეთრი. ი-შოპინგი ახლა უკვე ონლაინ. კარტნუარის დახვეწილი და მიმზიდველი გემო შექმნილია სიამოვნების სრულყოფილი მომენტებისთვის. ჩვენ დედებს იმდენჯერ გვესმის ეს სიტყვა, რამდენი ქილა მაწონიც გვაქვს სახლში. ქართული ენდემური დედოთი დამზადებული სანტეს მაწონი უამრავ ცოცხალ სასარგებლო ბაქტერიას შეიცავს და სწორედ ამიტომ საუკეთესოა ჩემი ოჯახისთვის. იყავი დედა, აირჩიე საუკეთესო. სიახლე ორბი ჯგუფისგან. ბათუმში, გმირთა ხეივანში, ახალ პროექტ Avenue by Orbi-ში გაყიდვები გრანდიოზული აქციით დაიწყო. 35500-იანი აპარტამენტის შეძენა აქციის ფარგლებში მხოლოდ 17500-ად შეგიძლიათ. ისარგებლე უპრეცედენტო შეთავაზებით და შეიძინე აპარტამენტის ზღვის ხედით 17500-ად, ნაცვლად 35500-ისა. დაგვიკავშირდით ტელეფონი 555 31 0000, ვებგვერდი www.orbi.net. საოცარი ინდური საღამო გველოდება. ვიყურებ და რაღაცა ფილმის რაჯა ჯოხაძე, ლეონი. დანთანი ვისწავლე, წერა-კითხვა ვისწავლე. თუ გვაქვს რაღაცა მსგავსება. თუ მას მოყარება ინდოელების ესე. ტრადიციებზეც რომ მოგვიყვა. ყველაზე მეტად მიყვარს სუფრაზე რომ მგერიან. ვისწავლე ინდური კლასიკური და ასევე ბოლივუდური ცეკვები. პირველი ადამიანი, ვინც შემცქვა, მასავლა სიმღერა სულიკო. პრაიმ შოუ იმედზე. ქართველ მეფეთა და დედოფალთა სამოსი. ეს არის მეფეთა მეფე თამარის კაბა. ამაზე არის 3600 მარგალიტი, 154 ოქროს და 150 ვერცხლის ბალთა. გზავნილი ამერიკიდან. ჩვენი იდეაა, რომ ყველა ქართულ ოჯახში აპრიალებდეს ქართული დროშა. მინდა რომ თქვენც მოაწეროთ ხელი. დიდი პატივია ჩემთვის 72 არამატერიალური კულტურული ძეგლი გვაქვს. 4 საერთაშორისო მნიშვნელობის. ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ძალიან დიდი კულტურისა და ტრადიციის ქვეყანა ვართ. კახაბერი და ხანუმები. საუკეთესო კუთხით ვცდილობთ წარმოვაჩინოთ ქართული მუსიკა, სამოსი და ზოგადად ქართველობა. სხვა რაკურსი იმედზე. იმედზე. გადაცემა მელომანის სპონსორია ლიმონათი ყაზბეგი. ქვეყანა მხიარულება. 5 თებერვალს, კვირას, 13 საათზე, საქართველო, გერმანია. პირდაპირი ტრანსლაცია ავჭალის სტადიონიდან. დიდი რაგბი იმედზე. მალე. მისტერ ბარმენი. მისტერ შეყვარებული. თუ მისტერ შეცდომა. ჯან იამანი. იმედზე. დაელოდე შენს კუმირს ჩვენს არხზე. სერიალის სპონსორია ვალუბრონკო, ხველის დროს ეფექტური მცენარეული საშუალება. ვალუბრონკო საუკეთესოა ხველის დასამარცხებლად.